დამოუკიდებლობის დღეზე საქართველოს დღევანდელობაზე და პერსპექტივებზე ვსაუბრობ სტუმრებთან ერთად. ესანკი კავა ექსპო ჯორჯიას დირექტორი, სტუდიაში გვერდება დისტანციურად პირდაპირ ხაზია გიორგი ხიშტოვანი, ეკონომისტი, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი. მოგესალმებით, მადლობა სტუმრობისთვის. გილოცავთ დამოუკიდებლობის დღეს. ორივე სტუმარს. მოდი გიორგისთან გადავალ ბატონ რესან თქვენის ნებართვით კითხვით დისტანციურად გვერდება, ამიტომ ამი ტიპის შეფერხება რომ არ იყოს. ბატონო გიორგი, პირველ რიგში თქვენ როგორ ხვდებით დამოუკიდებლობის დღეს? რას ნიშნავს თქვენთვის საქართველოს დამოუკიდებლობის დღე? მოგესალმებით ბექა, გილოცავთ, მეც ასე ვთქვათ, გონია რომ ეს არის ერთ-ერთი უდიდესი მონაპოვარი ყველა ქართველის. მე ვფიქრობ, რომ 35 წელია დაახლოებით ძალიან დიდი პროგრესი განიცადა საქართველოს როგორც სახელმწიფომ და კიდევ უფრო მეტი გვაქვს, ასე ვთქვათ, დასაკარგი, მაგრამ ამავდროულად შეგვიძლია ვიყოთ ამაყები, რომ ძალიან რთულ რეგიონში, ძალიან რთულ პერიოდში ვცდილობთ და ვახერხებთ ამ ეტაპზე სახელმწიფოებრიობის შენარჩუნებას. ძალიან მნიშვნელოვანი დღეა წესით ყველა საქართველოს მოქალაქესთვის და მგონია, რომ დღეს როგორც არასდროს მე ვფიქრობ ძალიან ბევრი ქართველი ხდება, რომ სახელმწიფოებრიობის შენარჩუნების გარეშე ყველაფერს შეიძლება ფასი დაეკარგოს და აქედან გამომდინარე ძალიან უნდა გაუფრთხილდეთ იმ დამოუკიდებლობას, რომელსაც 35 წლის წინ მივახციეთ. კი ბატონო, ბატონ რესან თქვენი ასე ვთქვათ შესავალი სიტყვას დამოუკიდებლობასთან დაკავშირებით თქვენთვის რას ნიშნავს ეს დღე და როგორ ხვდებით? ვფიქრობ, როგორც ადამიანის ცხოვრებაში თავისუფლების გარეშე შეუძლებელია ადამიანობის მიღება, ზუსტად ადამიანად მეორედ დაბადება, ასე ვთქვათ, ზუსტად ასევე არის ერის შემთხვევაში თავისუფლების გარეშე შეუძლებელია ერად ჩამოყალიბება. სწორედ ასეთი ეგზისტენციალური მნიშვნელობის საკითხია ჩვენთვის თავისუფლება და დამოუკიდებლობა. რა თქმა უნდა, როცა ჩვენ ვსაუბრობთ, თქვათ, აქ ეკონომიკაზე და ბიზნესზე და ბიზნესის თავისუფლებაზე, ვერ ავწდებით პოლიტიკაზე საუბარს და ვერ ავწდებით იმ მოცემულობას, რომ რეალურად ბიზნესის თავისუფლებაც დამოკიდებულია სახელმწიფოს პოლიტიკურ თავისუფლებაზე და იმ ინსტიტუციების თავისუფლებაზე პოლიტიკისგან, რომლებმაც უნდა უზრუნველყოს შემდეგ ეფექტური გარემო ბიზნესისთვის. კი ბატონო. ეკონომიკურ ნაწილზეც რომ გადავიდეთ, ცხადია, ის თემა, რომ დამოუკიდებლობის მოპოვება, ერთი შენარჩუნება, განვითარება, ეს არის უმნიშვნელოვანესი და ყოველდღიურად პროცესში სახელმწიფოებს, მათ შორის საქართველოსაც უწევს ამისთვის ბრძოლა, ეს გასაგები საკითხებია. დამოუკიდებლობისთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არის ალბათ ეკონომიკური მიმართულება, დამოუკიდებლობა, ადამიანების განათლების დონე, ყველაფერი მოკეთ ფული ღირს შესაბამისად ამ დოლათის გარეშე შეუძლებელია განვითარება. ბატონო გიორგი, პერსპექტივები, რომელიც გვაქვს, პერსპექტივები, რომელიც შეიძლება რომ უკეთ გამოიყენოთ, გასაგებია ის რიცხვები, რაც ეკონომიკური ზრდის მიმართულებით დღეს არის ქვეყანაში, მაგრამ მინდა რომ პერსპექტივებს ვისაუბროთ, რომელიც შეიძლება რომ იყოს და ყოფილიყო. ბექა, ესეთი ძალიან საინტერესო კითხვა. ჩემი აზრით, დღეს საქართველოს ეკონომიკა დგას რაღაც მხრივ გზაგასაღას. არის ერთი ვარიანტი, როდესაც ჩვენ დაჩქარებული წესით ვეცდებით და ევროპული ეკონომიკური ოჯახის, ევროკავშირის ეკონომიკური ოჯახის წევრები გავხდებით, ყველა თავისი შედეგით. ჩვენ სამწუხაროა, რომ ამ გზას ჩამოვცილდით და დღეს ვხედავთ პირობითად, როგორ სწრაფად ინტეგრირდება ჩვენი მეგობარი სახელმწიფო მოლდოვა ევროკავშირში და როგორი რეალური არის 5 წელიწადში ევროკავშირის წევრობა მოლდოვასთვის და როგორი რეალურია, რომ ჩვენ ეს შესაძლებლობა დავკარგოთ. ეს არის ერთი ვარიანტი ჩვენი განვითარების. ხოლო მეორე ვარიანტი ეს არის კიდევ უფრო მეტად დაკარგვა ეკონომიკური თავისუფლების და კიდევ უფრო მეტად გავლენის ქვეშ მოქცევა უპირველეს ყოვლისა რუსული ეკონომიკის და შესაძლებლობის დაკარგვა, რომ აი ეს გავლენები იმის მაგივრად რომ შემცირებულიყო, რისკია მაღალი რომ გაიზარდოს.
ის პერიოდი, ანუ ჩვენ ძალიან მოკლედ ვეცდები, ჩვენ 20 წლის წინ დაახლოებით ავირჩიეთ ღია ეკონომიკის მოდელი, ჩვენი არჩევანი იყო ყოფილიყავით ღია ეკონომიკური აქტივობისთვის ნებისმიერ პარტნიორთან, ეს სწორი არჩევანი იყო. და ამან სერიოზული ეკონომიკური წინსვლა მოგვიტანა, საქართველოს მნიშვნელოვნად გამდიდრა, მიუხედავად იმისა, რომ ჯერ კიდევ ღარიბი ქვეყანა რჩება, მნიშვნელოვნად გამდიდრა უკანასკნელ 20 წელიწადში, ბევრი წინააღმდეგობის მიუხედავად, მაგრამ სოფლიო იცვლება და დღეს თუ დეტალებში შეგვიძლია ამაზეც ვისაუბროთ, მაგრამ დღეს ძალიან კაფეოა, რომ ის მოდელი ეკონომიკური წესრიგი, სოფლიო ეკონომიკური წესრიგის სადაც ჩვენ შეგვეძლო ყოფილიყავით, ასე ვთქვათ, ღია ეკონომიკური თანამშრომლობისთვის ყველასთან, შეიძლება ითქვას, რომ სრულდება და ქვეყანამ უნდა გააკეთოს არჩევანი. მას უნდა იყოს ეკონომიკის მხრით, არა მხოლოდ პოლიტიკურად და დემოკრატიულად, არამედ ეკონომიკურადაც ნაწილი ევროპული ოჯახის, თუ მას უნდა, რომ უარი თქვას ამ შესაძლებლობაზე და ირიბად დათანხმდეს იმას, რომ გახდეს ამ რუსული ეკონომიკური მოდელის, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი პირდაპირ საფრთხე შეიძლება განვიხილოთ შემდეგ სუვერენიტეტის დამოუკიდებლობისას, მათ შორის ამ ტიპის ეკონომიკური დამოუკიდებლობა. ძალიან სამწუხაროა, როდესაც გვესმის ქართული ოცნებისგან ეს რაღაცა ეკონომიკური თავისუფლება და სუვერენიტეტზე საუბარი, როგორც ამხსნელი იმის, თუ რატომ არ გვინდა ჩვენ ევროინტეგრაცია, ჩვენ პირიქით, ჩემი აზრით, თმობთ ამ ეკონომიკურ თავისუფლებას, როდესაც უარს ვამბობთ ევროინტეგრაციაზე და ირიბად ვექცევით რუსული ეკონომიკის გავლენის ქვეშ, თუ უკვე არ ვართ მოქცეული, იმით, რომ de facto შორდებით ევროპას. კი ბატონო რესან, ბიზნესის ნაწილი თქვენც მათ შორის ამ მიმართულებებთან დაკავშირებით გასაგებია თქვენი პოზიცია, რომ ალტერნატივაა, თქვათ, ევროპულ გზაზე სიარული, მათ შორის ეკონომიკურად, ბიზნესის კუთხით, სტანდარტების კუთხით, რამდენად მნიშვნელოვანია ბიზნესისთვის პროცესში დამოუკიდებლობა, სუვერენიტეტი თავად ბიზნესისთვის, იმისთვის, რომ განვითარდეს რეალურად ქვეყანაში და დღეს ამ მოცემულობაში. რა არის თქვენი სურვილი? დიახ, როგორც აღნიშნეთ, შეუძლებელია, რომ სახელმწიფო არ იყოს დამოუკიდებელი და თავისუფალი. და ბიზნესი იყოს თავისუფალი, იმიტომ რომ ჩვენ რეალურად რამდენიმე მოდელი გვაქვს, ასე ვთქვათ, როგორც სახელმწიფო მოწყობის, ასევე ბიზნესის და ესენი ერთმანეთთან აბსოლუტურად თანხვედრაშია. ჩვენ განყენებულად ამ შემთხვევაში ვერ განვიხილავთ ბიზნესს. ამიტომ თავისთავად ეხა ჩვენთან იმისთვის, რომ საქართველოს იყოს ძალიან წარმატებული ქვეყანა, ამას არ ჭირდება რაღაცა ველოსიპედის სახლიდან გამოგონება, არსებობს რაღაც ფორმულები, ვიცით ძალიან კარგად ჩვენი გეოპოლიტიკური ვთქვათ მდებარეობა და ვიცით ძალიან კარგად რა მიმართულებით შეგვიძლია ჩვენ ამ უპირატესობის გამოყენება. აქ უბრალოდ დამოკიდებული არის ნებაზე და დამოკიდებულია პირველ რიგში პოლიტიკურ ნებაზე. და პოლიტიკური ნება არის გარე ფაქტორებთან დაკავშირებული. როდესაც ჩვენი ორიენტირი არის რუსეთი, ჩრდილოეთი, იმიტომ რომ აღმოსავლეთზე ვსაუბრობთ ახლა ხშირად, მაგრამ ძირითადი მოთამაშე რა თქმა უნდა ამ შემთხვევაში არის რუსეთი, რომლისთვისაც ჩვენ ყველაზე საინტერესო ვართ, თქვათ, ამ პირობებში, მაშინ გასაგებია, რომ ბიზნესი ზუსტად ასე პარალელურად მიყვება ამ პროცესს და ჩვენ ამას ვეწინააღმდეგებით სწორედ, იმიტომ რომ ვიცით, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ეს არის პირდაპირ გზა სუვერენიტეტის დაკარგვისკენ. ანუ ეს დაკარგვაცთან ჩვენ სწორად უნდა გავიგოთ, შეიძლება არ არის აუცილებელი, რომ ხო, რაღაც დროშებით ვირბინოთ, ახლა რუსული დროშებით რუსთაველზე, ანუ ეს ასე არ არის აუცილებელი რომ მოხდეს. უბრალოდ შენ როცა პოლიტიკას თქვათ, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე გარეთ ატარებ რუსულ, შენ ხარ რუსული სახელმწიფო. როდესაც ბიზნეს ზუსტად ისე უდგები, თქვათ, საკადრო პოლიტიკას თუ სტრატეგიის განსაზღვრას ქვეყნის განვითარების ისე უდგები, როგორც ჩვენ დღეს უდგებით, ეს არის რუსული სახელმწიფო. ანუ აქ რაღაც განსაკუთრებული ნიშნები ჩვენ არ გვჭირდება, ხო, იმისთვის, რომ მივხვდეთ, რასთან გვაქვს, ასე ვთქვათ, საქმე. ეს რამდენად მისაღებია თუ მიუღებელია, აი როგორც აღნიშნენ, ცალსახად გასაგებია ყველასთვის, რომ ასეთ პირობებში იყვნენ დღევანდელ დღეს მით უმეტეს ეს ჩვენი სენტიმენტები განსაკუთრებულად. ესე აღელვებულები ვართ ამასთან დაკავშირებით, რომ ის ადამიანები, რომელიც შეეწინენ ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობას და რომელიც დავკარგეთ, ჩვენი ჯარისკაცები, ჩვენი პოლიციელები, ჩვენი ის ხალხი, რომელიც მათ შორის, თქვათ, ამ ომებთან დაკავშირებით აფხაზეთში და ოსეთში და ის 500,000 ადამიანი, რომელიც
დაკარგა საკუთარი სახკარი და ჩვენ ამის საპირწონედ და საპასუხოდ მათ ვეუბნებით, რომ იცით რა, მე რა მოხდა. მთავარი ეკონომიკური პარტნიორი შეიძლება იყოს რუსეთი და შეიძლება რუსეთთან მქონდეს ჩვეულებრივი ეკონომიკური ურთიერთობები, იმიტომ რომ თურმე ფული ყოფილა მნიშვნელოვანი ღირებულება. და ასეთ უღირს დამოკიდებულებაზე ჩვენ პირიქით ამას განმარტებას გვიკეთებენ, რომ ეს არის ღირსეული საქციელი. რეალურად და აი რუსეთთან ასეთი ტიპის ვასალური დამოკიდებულება პირდაპირ სახელი რო დავარქვათ, ეს არის მისაღები, იმიტომ რომ ჩვენ ეკონომიკურად ეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი და სხვა შემთხვევაში, როგორც აღნიშნა ოფიციალურმა პირმა, ერთ-ერთმა სხვა შემთხვევაში ქართული ეკონომიკა ჩამოიშლება. ხო, და სხვაგვარად ვერ დავძლებთ სიღარიბეს. ვერ დავძლებთ სიღარიბეს, ოღონდ ამ მიმართულებით ფაქტიურად ვიქცევით ან როგორც დილეტანტები ყველა მიმართულებით, ან ვიქცევით ისე, როგორც რაღაც დავალების შემსრულებლები. სამწუხაროდ გარეთ შეფასებით სწორედ ასე ჩანს. შემაჯერებათ მინდა კითხოთ, ბატონ რესან თქვენს და გოგასთანაც მექნება ეს შეკითხვა, მათ შორის ეკონომიკური კეთილდღეობა, ბიზნეს თავისუფლება, ეს განვითარების გზა. განაპირობებს თუ არა იმას, რომ დღეს დამოუკიდებლობის დღეა თქვენს ახსენეთ ადამიანები, ვინც დატოვეს საკუთარი სახლები და ოკუპირებული ტერიტორიებიდან გამოძევებული იქნენ რუსეთის მიერ. ნაწილი იყო დამოუკიდებლობისთვის ბრძოლის. ამ კუთხით აღნიშნე. ეს ხომ არის ერთ-ერთი ფაქტორიც მათ შორის, რომ ტერიტორიულ მთლიანობაზე როცა ვსაუბრობთ, წინაპირობად ხო შეიძლება განვიხილოთ ეკონომიკური კეთილდღეობას და ის კეთილდღეობა, რომელიც შეიძლება დოვლად შექმნოთ ქვეყანაში. თქვენ როგორ ფიქრობთ? ხო, თავისთავად წინაპირობა ესეც არის, უბრალოდ ეს ერთი მეორეს გარეშე ეს ძალიან რთულია რომ მოხდეს. უბრალოდ როცა ხარ ღირსება აყრილი სახელმწიფო, აი პირდაპირ ეს სახელი უნდა დავარქვათ, იმიტომ რომ გასაგებია რომ ჩვენ დღეს არ გვაქვს იმის ძალა, რისი უფლებაც გვაქვს, როგორც მორალური, ასევე ლეგიტიმური, რომ დავიბრუნოთ ჩვენი ტერიტორიები და დავაბრუნოთ აქ ტერიტორია მიწაზე კი არ არის საუბარი. საუბარი არის, რომ ის ადამიანები, რომელიც გამოყარეს სახლებიდან, ეს ადამიანები დავაბრუნოთ საკუთარ სახლებში. როცა ჩვენ ამის ძალა არ გვაქვს, მაგრამ იმის ღირსებაც კი არ გვყავს, ანუ ისიც კი არ არის ჩვენთვის ღირებულება და მნიშვნელოვანი, რომ უბრალოდ დავდგეთ ჩვენს სიმართლეში და თუნდაც ღირსებით მოვიქცეთ, იგივე ამ ეკონომიკურ ნაწილში იქნება, სანქციების ნაწილში იქნება თუ და როდესაც ამის საპირწონედ გვეუბნებიან, რომ იცით რა, ჩვენ თუ სანქციებს შევუერთებით, მაშინ ომი გვექნება და თქვა რაღაც შეიარაღებული კონფლიქტი იქნება. ეს ხო ყველამ ვიცით, რომ აბსოლუტური აბსურდია და ის სანქციებთან შეერთებაც ეს ხო იყო უბრალოდ ნაბიჯი იმის, რომ თქვათ, აი როგორი ტიპის სახელმწიფოს აშენებ შენ, ანუ ეს არის ღირსეული სახელმწიფო თუ აი ესეთი ტიპის კონფორმისტული სახელმწიფო. როდესაც ეს ღირსება დაკარგულია, მე საუბარი იმაზე, რომ შენ თითქოს ეკონომიკას რაღაცას ვერ განავითარებ. პირველ რიგში შენ ღირსება გჭირდება მართლა, ანუ სწორად საუბრობენ, სხვათა შორის, უბრალოდ აბსოლუტურად არასწორი მიმართულებით. პირველ რიგში ღირსება გჭირდება ნამდვილად და მერე გჭირდება უკვე ყველა ის იმ ნაბიჯების განხორციელება, რომელსაც 12 წლის დაგვიანებით ახლა საუბრობენ, რომელიც ასევე 12 წლის შემდეგაც თუ ეს ყველაფერი უცვლელი დარჩა, ზუსტად ასევე ისაუბრებენ 12 წლის შემდეგაც. იმიტომ რომ არ აწყობს იმ სახელმწიფოს ჩვენი განვითარება. იმიტომ რომ ჩვენი განვითარება, როგორც ეკონომიკური, ასევე ნებისმიერი მიმართულებით, ეს არის პირდაპირ დაკავშირებული სუვერენიტეტთან. პირდაპირ დაკავშირებული იმასთან, რომ ჩვენ ყველაფერს თავისი სახელი დავარქვათ. მტერს დავარქვათ მტერი, მოყვარეს მოყვარე, ვიცოდეთ რომ არსებობს ინტერესები, რომლის გათვალისწინებაც არის საჭირო იგივე საერთაშორისო არენაზე და ეს არ არის ესე ერთმნიშვნელოვანი, რომ როგორც გვეუბნებიან, რომ იცით რა, ყველა ჩვენი მტერია თურმე. ეხლა აღმოვაჩინეთ და თურმე ყველა არავის ინტერესი თითქოს თანხwebdriverში არ არის არავის ინტერესი ჩვენს ინტერესთან და ყველა ჩვენს წინააღმდეგ არის და ჩვენ ვართ ერთადერთი მედროშეები, რომლებიც ვებრძვით მთელ სოფლიოში რაღაც ძალას. გაჭირდება ეს ბრძოლა თუ ეგრეა თუ დავარწმუნეთ ეგრე. ბატონო გოგა, შეჯამებისთვის თქვენს მინდა რომ კითხოთ ეს ნაწილი ბატონო ესან ახსენა ღირსება, რომის გარეშეც ახლა ცოტა რთულია განვითარებას მომავალ საუბარი, მაგრამ ეკონომიკურადაც როგორ შეიძლება გამოიყურებოდეს ეს ღირსება? რამოდენიმე საკითხს ვიტყვი, სამს ბექა თუ შეიძლება ამასთან დაკავშირებით. ძალიან ცხადია უკვე ჩემი აზრით ყველასთვის, რომ შეუძლებელი იქნება საქართველოს დამოუკიდებლობის, რეალური დამოუკიდებლობის შენარჩუნება, თუ ჩვენ არ ვცადეთ ყველაფერი და არ ვცადეთ, რომ 5 წელიწადში მართლაც გავხდეთ ევროკავშირის წევრები და ვიყოთ
ევროპული დასავლური სამყაროს ნაწილი. ამის გარეშე დღეს როგორც ჩანს სოფლიო ამის გარეშე დამოუკიდებლობის და სუვერენიტეტის, რეალური სუვერენიტეტის შენარჩუნება ვერ მოხერხდება. მეორე, რაც მგონია ძალიან მნიშვნელოვანი, მოდელი, რომელიც შესაძლებლობას აძლევდა საქართველოს, რომ ყოფილიყო პარალელურად ასოცირების ხელშეკრულებით დაკავშირებული ევროკავშირთან. ქონოდა ძალიან აქტიური ვაჭრობა რუსეთთან და აღმოსავლეთის ქვეყნებთან, უპირველეს ყოვლისა რუსეთთან. ესარგებლა იმ კონფლიქტით, რომელიც უკრაინაშია. ეს ეკონომიკური მოდელი ჩვენი ქვეყნის, რომელიც ბოლო, ასე ვთქვათ, 4 წელია როგორც მინიმუმ გვაქვს, სრულდება, თუ უკვე არ დასრულდა. ყველა ნიშნება გვაქვს იმის, რომ ჩვენ ვეღარ მოვახერხებთ აი იმ ბენეფიტების ნახვას, რომელმაც უზრუნველყო საქართველოს ეკონომიკის ბოლო წამწელიწადში როგორც მინიმუმ და აქ არის ახლა ძალიან მნიშვნელოვანი არჩევანი გასაკეთებელი ქვეყნისთვის, რა გვინდა, ხომ? აღარ გამოვა, რომ ჩვენ ვცადოთ და ყველა მხრივ გარე პროცესებიდან სარგებელი მივიღოთ, ჩვენ უნდა მივიღოთ გავაკეთოთ არჩევანი, რომელი ეკონომიკური მოდელის ნაწილი გვინდა ვიყოთ და როგორი პოლიტიკური მოდელი გქონდეს ქვეყანაში. და შესაბამისად მეც მგონია, რომ ეს არჩევანი ცხადია და ჩვენ უნდა ვიყოთ დასავლეთის ნაწილი, ჩვენ უნდა ვიყოთ ღია ეკონომიკა, ჩვენ უნდა გქონდეს ნამდვილი დემოკრატია, იმიტომ რომ ამის გარეშე ჩვენ ვერ გავხდებით ევროკავშირის. ბატონო გოგა, მადლობა. იმედია რომ მე დიახ, აი ძალიან მოკლედ და ხო, და ძალიან მოკლედ და შესაბამისად არჩევანი ცხადია და დღევანდელ დღეს კიდევ უფრო ცხადია არჩევანი ჩემი აზრით, რომ საქართველოს უნდა დაუბრუნდეს ევროპულ ორიენტაციას, საქართველოს უნდა გახდეს ევროკავშირის წევრი, იმიტომ რომ სხვა მხრივ იმ კეთილდღეობის და იმ დამოუკიდებლობის შენარჩუნება, რომელიც აქამდე გქონდა და გვაქვს, შეუძლებელი იქნება. ეს ძალიან ცხადი არის, მე მგონი ძალიან ბევრი ადამიანისთვის და რაც უფრო მეალე გაიგებს, კიდევ უფრო მეტი უკეთესი. კი ბატონო, დიდი მადლობა საზოგადოების დიდი ნაწილისთვის არჩევანი გაკეთებული, იმედია დავარწმუნებთ საზოგადოების კიდევ უფრო დიდ ნაწილს, რომ ეს არჩევანი ალტერნატივაა და შესაბამისად შემდეგ პრაქტიკაშიც განხორციელდება ის სურვილები, რომელიც ჩვენ საქართველოს გულშემატკივრებს გვამოძრავებს. მადლობა გოგა, ჭართუს გოგა ხიშტოვანი იყო პირდაპირ ეთერში ჩვენთან. ექსპო ჯორჯიას დირექტორი რესან კიკავა იყო სტუდიაში. ბატონო რესან, მადლობა მობრძანებისთვის და თქვენი დროისთვის.